დავიდაო ისეთი ლამაზი, რამდენი გვაქვს წუთი? Ну, мале онда давасрулот уже. Хо, гадавардна минда исети ламази хеди ко зевит табахмелис зевит да агвиқвана ჩვენ და გვაჩვენა. Хо, да მეუთხარი ბატონო, თქვენ натураს უყურებთ მეთქი აქა. Хо, да цირამ დაიწყო ცეკვა. Мере Саломეს მუსიკა დავადე, მე Саломე ოპერიდან Саломე. Да исети странни გამოვიდა, ай ძალიან ძნელია, расაც თქვენ გულისხმობთ. ცოტა რო გადაწიოს ადამიანმა რომელიც იღებს შიშველ ნატურას იქნება ვულგარული ცოტა აქეთ რო გამოწიო იქნება ქტარი აი თუ არ გძნობ ზუსტი მე თუ არ უნდა ჩააქრო ეს ვულგარულობა მე ამას ვაკეთებ კლასიკური მუსიკით აი თავარია ჩემთვის აი ხა მუსიკებს ხო უსმენ თავარია სევდა ადამიანური განცდა ჩემთვის პირველ რიგში პორტრეტები და რასაკვირველია სიშიშვლე რომელიც ყოველ ეს ფილმი აპირებს ყოველთვის ღმერთის წყალობით ყურადღების ცენტრში იყოს იმიტომ რომ სიშიშვლე გისურვებთ რომ